და უცხოეთის მთავარი სიახლეები ერაყში ტერაქტების სერიას 82 ადამიანი ემსხვერპლა, 150-ზე მეტი კი დაშავდა. ბაღდადის სხვადასხვა უბანში მცირე ინტერვალით რამდენიმე დანაღმული ავტომობილი აფეთქდა. ტერორისტების სამიზნე ძირითადად სამთავრობო და პოლიციის შენობები იყო. დაღუპულთა შორის არიან უსაფრთხოების ძალების წარმომადგენლები. რამდენიმე ტერაქტი განხორციელდა ქალაქ კირკუჩში, სადაც 24 მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. დღევანდელი ტერაქტების სერია ერაყში ამ წლის ყველაზე სისხლიან დღეს უკვე შეაფასეს. შეერთებულმა შტატებმა ავღანეთიდან 12,000 ჯარისკაცი გაიყვანა. ამის შესახებ ასოციეიტედ პრესს ავღანეთში ნატოს ძალების ხელმძღვანელმა ამერიკელმა გენერალმა ჯონ ალენმა განუცხადა. მისივე თქმით, სამხედრო ოპერაცია, რომელსაც შეერთებული შტატები ხელმძღვანელობს, გრძელდება 2012 წელს. კონფლიქტის ზონა 23,000 ჯარისკაცმა უნდა დატოვოს, რის შემდეგაც ავღანეთში კიდევ 68,000 ამერიკელი ჯარისკაცი დარჩება. ნატოს მისია 2014 წლისთვის უნდა დასრულდეს. რუსეთში იტალიის პრემიერ მინისტრის მარიო მონტის ვიზიტი გრძელდება. სოჩში გაიმართა მისი შეხვედრა პრეზიდენტ პუტინთან. საუბრის მთავარი თემა რუსეთის ეგრეთ წოდებული სამხრეთ ნაკადი იყო, რითაც სამხრეთ ევროპა რუსული გაზით უნდა მომარაგდეს. პროექტის ღირებულება 15 მილიარდი ევროა და მისი ამოქმედება 2015 წლიდან არის ნავარაუდევი. ევროკავშირის პროექტ ნაბუკოს კონკურენტის სამხრეთ ნაკადის დაფინანსება ნოემბრისთვის უნდა გაირკვეს. ჩვენ სავაჭრო მოცულობა 59 მილიარდ დოლარამდე გავზარდეთ. თუ ასე გავაგრძელებთ, კრიზისამდელ დონეს მივახცევთ. იტალია იმ ქვეყნებს შორისაა, რომლებსაც რუსეთთან ბევრი ხელშეკრულება აქვს გაფორმებული. მსოფლიოს ეკონომიკური კრიზისის მიუხედავად არც ერთი ერთობლივი პროექტი არ ჩავარდილა. პირიქით, ისინი წარმატებით ვითარდება. უკრაინულმა სასამართლომ იულია ტიმოშენკოს საქმის განხილვა 31 ივლისამდე გადადო. მიზეზად უკრაინის ყოფილი პრემიერის ჯანმრთელობა სახელდება. 51 წლის ყოფილ პრემიერ-მინისტრს ამჯერად 1990-იან წლებში სახელმწიფოსაგან გადასახადების დამალვა შეედება ბრალი. ხარკოვის სასამართლოსთან დღეს ხმაური იყო. იულია ტიმოშენკოს მხარდამჭერებსა და ოპონენტებს შორის სიტყვიერი დაპირისპირება ხელჩართულ ჩხუბში გადაიზარდა. მათი გაშველება პოლიციელებმა სცადეს. სასამართლოში ექსპრემიერის საქმის განხილვა იყო დანიშნული, თუმცა ბრალდებულის ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო სასამართლო პროცესი ისევ გადაიდო. დაცვის მხარის განცხადებით ტიმოშენკო თავ შეუძლოდ გრძნობს და სასამართლო პროცესს ვერ დაესწრება. პროკურატურა კი საპირისპიროს ამტკიცებს. ამასთან დაკავშირებით სასამართლოს გადაწყვეტილებით მედიკოსთა დასკვნა მომზადდა. მოსამართლემ 8 დღე მოგცა ამ დასკვნის შესასწავლად. მე არ ვიცი რა არის ამ მასალებში. გულისხმობ ექსპერტის დასკვნას ტიმოშენკოს ჯანმრთელობის შესახებ. ჰიპოთეტურად ეს საკმარისი არ არის, მაგრამ ჩვენ ვითარებას მას შემდეგ გავიგებთ, როდესაც საშუალება მოგვეცემა საქმის სამივე ტომს გავეცნოთ. ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა დეტალურად შეგვესწავლა ექსპერტთა შეფასებები და მივიჩნევთ, რომ ტიმოშენკოს სასამართლო პროცესში მონაწილეობა შეუძლია. ექსპრემიერის საქმის გამო უკრაინაზე საერთაშორისო ზეწოლა გრძელდება. ევროკავშირმა უკრაინასთან თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულებასა და ასოცირებულ წევრობაზე საუბარი შეაჩერა. ბრიუსელი ყოფილ პრემიერს პოლიტიკურ პატიმრად მიიჩნევს და მის გათავისუფლებას ითხოვს. პოლიტიკურ მოტივებზე საუბრობენ ტიმოშენკოს ადვოკატები და მხარდამჭერებიც. კიდევ ერთხელ ვადასტურებთ, რომ ტიმოშენკო პოლიტპატიმარია. ის დაუყოვნებლივ უნდა გაათავისუფლონ და დარწმუნებული ვარ, ასეც მოხდება. დღევანდელი პროცესები ამის მანიშნებელია. ჩვენ ფარსის მომსწრენი ვართ. იულია ტიმოშენკო ამჟამად ხარკოვის ცენტრალურ კლინიკაში მკურნალობის კურსს გადის. საავადმყოფოდან გაწერის შემდეგ პატიმარს ხარკოვის კოლონიაში დააბრუნებენ, სადაც იგი სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებისთვის 7-წლიან სასჯელს იხდის. ევროკომისიის ოფიციალური პირების განცხადებით საბერძნეთის ფინანსური დახმარება სექტემბრამდე გადაიდო. სესხის გაცემამდე უნდა შეფასდეს საბერძნეთის მიერ გატარებული რეფორმები, რომელიც დადგენილ გრაფიკს ჯერჯერობით ჩამორჩება. ევროკომისიის ოფიციალური წარმომადგენლის განცხადებით საერთაშორისო სავალუტო ფონდი არ შეაჩერებს დახმარებას და საბერძნეთი ევროზონაში დარჩება. დაფინანსება განახლდება შეფასების შემდეგ. ბოლო თვეებია პროგრამის განხორციელებაში მნიშვნელოვანი ხარვეზები აღმოჩნდა. კომისია დარწმუნებულია, რომ დაფინანსების გაგრძელების გადაწყვეტება უახლოეს მომავალში იქნება მიღებული.
ჩინეთში წყალდიდობის შედეგად აღებულთა რაოდენობა 95-მდე გაიზარდა, 45 ადამიანი კი ამ დრომდე დაკარგულად ითვლება. ქვეყნის ჩრდილოეთით ადიდებულმა მდინარემ სამთო კურორტთან დამაკავშირებელი ხიდი წაიღო. ბოლო 60 წლის განმავლობაში ყველაზე მასშტაბურ წყალდიდობას მარტო პეკინში 37 ადამიანი შეეწირა. დედაქალაქის დიდი ნაწილი დატბორილია უამინდობის გამო. პეკინის საერთაშორისო აეროპორტში 5000-ზე მეტი რეისი გადაიდო. 80000-მდე მგზავრი ელოდება ფრენის განახლებას. ჩინეთში სტიქიამ სულ 6 მილიონზე მეტი ადამიანი დააზარალა.